გურჯაანის ცენტრში ქალაქის მთავარი ნაძვის ხე საზეიმოდ განათდა. მუნიციპალიტეტის მერმა ადგილობრივ მოსახლეობას და სტუმრებს სიტყვით მიმართა და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. ცენტრალურ გამზირზე მოწყობილი იყო საშობაო დახლები, სადაც ხელნაკეთი ნივთებისა და აქსესუარების გამოფენა გაყიდვა მოეწყო. ცენტრალურ მოედანზე შეკრებილ მოსწავლე ახალგაზრდებს კი საშობაო მუსიკალური კომპოზიციებით დიჯეი ართობდა. დღეს მე ჩემ შვილებთან და უამრავ გურჯაანელ ბავშვებთან ერთად ავანთეთ ქალაქის ცენტრალური ნაძვისხე, მთავარი ნაძვისხე. მე მინდა ყველა პატარას და სრულიად საქართველოს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელიწადი ბედნიერ საქართველოში ეცხოვროს ჩვენს მოსახლეობას. მინდა აღვნიშნო, რომ 28 დეკემბრიდან დაიწყება ღონისძიებები და 31 დეკემბერს გრანდიოზული გალა კონცერტით და ფეიერვერკებით დავამთავრებთ. ძალიან ლამაზი ნაძვისხეა, მე პირადად ძალიან მომწონს და ვულოცავ მთელს გურჯაანს ახალი წლის დადგომას. ძალიან გამეხარდა ნაძვისხის ანთება. გურჯაანში არის ძალიან კარგი განწყობა. მე ძალიან მიხარია დამდეგი 2025 წელი და ყველას ვუსურვებ ყველამ კარგად გაატაროს ახალი წელი. დღეს გურჯაანში გაიმართა კონცერტი. დიდი მთავარი ნაძვისხე აინთო და ძალიან კარგ განწყობაზე ვარ და ყველას ვუსურვებ კარგ ახალ წელს.